19-ის რაღაც რაოდენობა შენარჩუნდება ქვეყანაში, მაგრამ ეს არ უნდა იყოს იმდენი, რომ მან მოახდინოს საზოგადოებრივი ცხოვრების პარალიზება. აი ამას ქვია ვისწავლოთ ცხოვრება COVID-თან ერთად. ეს განცხადება თბილისის ინფექციური საავადმყოფოსა და COVID-ის კლინიკური მართვის ჯგუფის ხელმძღვანელმა თენგიზ ცერცვაძემ გორის სამხედრო ჰოსპიტალში ყოფნისას გააკეთა. მისი თქმით, გამოთქმა ვისწავლოთ ცხოვრება COVID-თან ერთად სწორად უნდა იყვეს გაგებული. მისივე განმარტებით, ჩვენ უნდა შევაკავოთ ინფექცია, მაგრამ უსასრულოდ ვერ გავაგრძელებთ მკაცრ შეზღუდვებს. ნაკლებია მოლოდინი იმისა, რომ ინფექცია სულ გაქრება. Შეიძლება ვიღაცას ყველას თავისი ვერსია ჰქონდეს ამისი გაგების. ჩემი ვერსია ესეთია, რომ ჩვენ უნდა შევაკავოთ ეპიდემია, რისი პირველი ნიშნებიც უკვე გამოჩნდა. აღარ აღინიშნება ახალი შემთხვევების ზრდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ევროპის და ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებში ყოველდღე გესმით, ახლა ჩემი თქმა რა თქმა უნდა, რომ ათასობით ახალი ავადმყოფებია და ასეულობით და ათასობით გარდაცვლილები. ყოველდღე ხედავთ ამას. ჩვენთან საბედნიეროდ რამოდენიმე ათეული თან ბოლო დღეებში მოიკლო, რაოდენობა რამოდენიმე ათეული ინფიცირებულია და სულ ხუთი გარდაცვლილი. ერთ-ერთი ყველაზე დაბალი რიცხვი გარდაცვლილების. ჩვენ უნდა შევაკავოთ ინფექცია, როგორმე უნდა შევინარჩუნოთ ამ დონეზე. პირიქით შეიძლება მოიკლოს კიდეც ინფიცირებულების რაოდენობა, მაგრამ ჩვენ უსასრულოდ ვერ გავაგრძელებთ აი ამ კაცრ შეზღუდვებს და საგანგებო მდგომარეობას და აი ამ საკარანტინო მოთხოვნებს, რომელიც ცალკეულ რეგიონებში ვთქვათ მოქმედებს ზოგან კაცრად, ზოგან ნაკლებად კაცრად. ამიტომ ჩვენ უნდა მოვამზადოთ პლასტარმი იმისთვის, ანუ უნდა გქონდეს რაც შეიძლება მცირე რაოდენობა ინფიცირებულების, აი ამას ნიშნავს ვისწავლოთ ცხოვრება COVID-თან ერთად, რაც შეიძლება მცირე რაოდენობა უნდა გქონდეს ინფიცირებულების, რათა აი ამ შემსუბუქებული რეჟიმის პირობებში გადაცემათა სიხშირე და ახალი ინფექციების სიხშირე არ იყოს დიდი. ანუ ვინაიდან ნაკლებია იმისი მოლოდინი, რომ სულ გაქრება უახლოეს დროში ეს ინფექცია და საქართველოში აღარც ერთი ინფიცირებული არ გვეყოლება, ჩვენ უნდა მივახციოთ იმას თქვენთან ერთად, ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად, ექიმებთან, ეპიდემიოლოგებთან ერთად, რომ საქართველოში ყოველდღიური ინფიცირებული პირების რაოდენობა და ავადმყოფების რაოდენობა იყოს რაღაც დაბალ ნიშნულზე. როგორც ეს მაგალითად არის რომელიმე სხვა ნებისმიერი თქვა სხვა ინფექციების, ეხლა რა ფილტრების ანთება არ ემართებათ საქართველოში ადამიანებს? თენგიზ ცერცვაძემ ჟურნალისტების კითხვებს PCR ტესტებზეც უპასუხა. იცით თქვენ, მე მევალება მკურნალობის პროცესის კოორდინირება და არა მაქვს ზუსტი ინფორმაცია თუ რამდენი ტესტი შემოვა, მაგრამ თუ თქვენ რახან ძანეთ რომ 100,000 ტესტი შემოვა, ეს ალბათ ასე იქნება. ვინ იქნებიან ამ ტესტირების ბენეფიციარები? ეს უპირველეს ყოვლისა იქნებიან ისინი შეზღუდვის გარეშე, ვინც დღეს არიან მხედველობაში მაქვს, ვინც ჩამჯდარია აი ამ პროტოკოლში, კასკადში, პაციენტების მოძრაობის კასკადში. ეს არის ყველა პირი, ვისაც აქვს რაღაც სიმპტომი, სულ მინიმალური სიმპტომი თუნდაც, ან რაღაც რისკის ქცევა, მაგალითად იყო უცხოეთში, ან მასპინძლობდა უცხოეთს, ან კონტაქტი ჰქონდა საეჭო პაციენტთან, ყველა ესენი იქნებიან ბენეფიციარები ამ ტესტირების. ყველა ისინი, ვინც რაღაც ჩვენებებით მოხვდებიან ეგრეთ წოდებულ ცხელების ცენტრებში, მათ ისედაც დღესაც უტარდებათ და მით უმეტეს ჩაუტარდებათ. აგრეთვე ორგანიზებული ჯგუფები, მაგალითად ჯანდაცვის მუშაკები, მაგალითად სამხედრო მოსამსახურეები და აი ასეთი. ამ სტრატეგიას განსაზღვრავს ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადების კონტროლის ცენტრი. ჩვენ რო ვიცხოვროთო COVID-თან ერთად. ცნობისთვის, საქართველოში დღეის მონაცემებით კორონავირუსით ინფიცირების 431 შემთხვევაა დადასტურებული. აქედან 114 გამოჯანმრთელებულია, 5 კი გარდაცვლილი.